მეტის დღეა ამ დღეს სოფლიოს 100-მდე ქვეყანა უერთდება. მისი მიზანია მოსახლეობაში ცნობადობის გაზრდა. გასული ერთი წელი განსაკუთრებით დატვირთულად მუშაობდა 112, რისთვისაც რიგის გადაცემის გუნდის სახელით მადლობას ვუხდით 112-ის თითოეულ თანამშრომელს. რა თქმა უნდა, უერთდებით ამ მადლობას. ელენეს დღეც არის, ესეც უნდა ვთქვათ აუცილებლად. აი ლაშა, შენი დღე იქნება, ეხა თუ არ გვაცდი. თუ ჩაგვიშლით. ელენე, დილა მშვიდობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ 112-ის შენობაში იმყოფები შენ, როგორც უკვე აღნიშნა ანი გიუნტერმა. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, წამყვანება, მიმესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, 11 თებერვალს ევროპის მასშტაბით აღინიშნება 112-ის დღე და მე შეგახსენებთ ყველას, რომ ეს უნიკალური ნომერი მოქალაქეებს აკავშირებს პოლიციელებთან, ექიმებთან, მეხანძრეებთან და მაშველებთან და ყოველდღიურად 112-ის ოპერატორები 10,000-ობით ზარზე ახდენენ რეაგირებას და ამ ყოლაფრის მეშვეობით უამრავი მოქალაქე ყავთ გადარჩენილი და დილიდან ჩემთან ერთად იმყოფება 112-ის დირექტორი ბატონი გიორგი არსოშვილი. მოგესალმებით ბატონ გიორგი. პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ დღეს და რომ შევაჯამოთ 2020 წელი, იმიტომ რომ იყო საკმაოდ დატვირთული, დაძაბული და გამოწვევებით სავსე კორონავირუსის პანდემიის გამო და თქვენს კიდევ უფრო რთულ რეჟიმში მოგიწიათ მუშაობა. დიდი მადლობა ელენე, მივესალმები ტელემაყურებელს. მინდა პირველ რიგში მიულოცო ჩვენს თანამშრომლებს და 112-ის თანამშრომლებს ზოგადად დღევანდელი დღე და უსურვო მათ წარმატებები. ნამდვილად მნიშვნელოვანი პროფესია არის ოპერატორის პროფესია. გასულ წელს რაც შეეხება, ნამდვილად განსაკუთრებული იყო გასული წელი ჩვენთვის, ვინაიდან პანდემიამ მთლიანად შეცვალა 112-ის დღის წესრიგი და მოგეხსენებათ, რომ პანდემიის ფარგლებში ჩვენ არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება გავატარეთ. პირველი, რაც გაკეთდა, მოეწყო სარეზერვო ცენტრი, ეგრეთ წოდებული call ცენტრი, ასევე 115%-ით გაიზარდა ოპერატორთა რაოდენობა და განახლდა სასერვერო ინფრასტრუქტურა, რათა თითოეულ მოქალაქეს შესაძლებლობა ჰქონოდა, რომ ყისიერად დაკავშირებოდა 112-ს. რაც შეეხება ზოგადად ფონს, რა თქმა უნდა, რთული წელი იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან მომატებული იყო ზარები. ჩვენ გასულ წელს 7 მილიონ ზარს უპასუხეთ დაახლოებით, მაგრამ სამწუხაროა, რომ აი ამ პანდემიური ფონის მიუხედავად ჩვენი ოპერატორები ასევე ძალიან დიდი რაოდენობით არამიზნობრივ ზარებს პასუხობდნენ. დიახ, ეს მინდა ვთქვა, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრ 112-ში ახორციელებს ხოლმე არამიზნობრივ ზარს და შესაბამისად თქვენი სამუშაო პროცესი ისედაც ძალიან დატვირთული, კიდევ უფრო მეტად რთული ერთება. ნამდვილად მასია. მე აღვნიშნე, რომ 7 მილიონი ზარი იყო გასულ წელს და აქედან 25% წარმოიდგინეთ იყო არამიზნობრივი იმ გადატვირთულობის ფონზე, მაგრამ ზემო აღნიშნულის მიუხედავად ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. ჩვენ შევძელით, რომ ეფექტურად გვემართა ის მძიმე დღეები და თითოეულ მოქალაქეს მიეღო დახმარება. ჩვენ მომავალშიც აუცილებლად ვიქნებით ყოველთვის თითოეული მოქალაქის დახმარების სადარაჯოზე და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად მყისიერად გადავჭრათ მათი პრობლემები. მე განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა და აღვნიშნო განსაკუთრებით შარშანდელი წელი, ანუ 2020 წელი, იმითაც იყო მნიშვნელოვანი, რომ გარდა აი ამ პანდემიური ფონისა ჩვენ შევძელით ძალიან მნიშვნელოვანი ორი პროექტის განხორციელება. ერთ-ერთი მათგანი ძალიან საინტერესო პროექტი, გახლავთ ელექტრონული მონიტორინგის სისტემის დანერგვა, რომელიც ხელს შეუწყობს ოჯახური ძალადობის განმეორებით შემთხვევების შემცირებას და ეს არის უნიკალური პროექტი. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მიზნით ჩვენ შევძელით საქართველოს მასშტაბით დამატებით 350 ვიდეოკამერის მონტაჟი, რამაც შესაძლებლობა მოგცა, რომ კიდევ უფრო გაგვეუმჯობესებინა საგზაო უსაფრთხოება და ზოგადად საზოგადოებრივი უსაფრთხოების მიმართულებით ვიდეო სამათვალყურო სისტემების გამოყენება. ჩვენ გპირდებით, რომ მომავალშიც ვიქნებით ძალიან აქტიურები და კიდევ უფრო მეტ საინტერესო პროექტს დავნერგავთ. დიდი მადლობა ბატონ გიორგი, გვეიმედებით, იმიტომ რომ შესაძაც გვიჭირს ალბათ დამეთანხმებით, რომ პირველი სადაც ვრეკავთ ეს არის 112 და მე როგორც ერთმა რიგითმა მოქალაქემ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ 112-ის თითოეულ თანამშრომელს, რომ ხართ ჩვენ სამსახურში და ასეთ მნიშვნელოვან დახმარებას გვიწევთ. მე კი ჩვენ მაყურებელო გემშვიდობებით და ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას.